ვიგებთ ნინო ლომჯარიასთან, რომელიც გვეტყვის თავიანთ თავშთაბეჭდილებებს აი ამ ბოლო ორი დღიდან გამომდინარე, რაც პარლამენტში შიგნით ხდება და რაც გარეთ, რასაც გარეთ ხედავ. მუხტი არის რამზი ძალიან ძლიერი, ეს იქცნობა არა მარტო აქციაზე, არამედ იქცნობა ყველგან, სადაც არ უნდა ნახვი, სამსახურებში, ქუჩაში, ყველგან საუბრობს ამაზე ადამიანები და იქცნობა რომ არავის არ უნდა რუსული კანონი, ძალიან შეშფოთებულები არიან და მიუხედავად ძლიერი პროპაგანდისაც ქართული საზოგადოება ძალიან კარგად ხდება, რას ემსახურება ეს კანონი, ეს კანონი ემსახურება იმას, რომ ევროკავშირში არ გავწევრიანდეთ და დავრჩეთ რუსულ ორბიტაზე, დავრჩეთ რუსული გავლენის მქონე ქვეყნად და დავრჩეთ რუსეთის გავლენის მქონე რეგიონის ქვეყნად, მოვინიშნოთ. აი ამას ემსახურება ეს კანონი და არ ვიცი დღეს უკვე შარლ მიშელმაც გააკეთა. აი ცოტა ხნის წინ გავაცანით მაყურებელს, აი ძალიან მაღალი ტრიბუნიდან მოვისმინეთ ეს განცხადება, შეშფოთება, არ დარჩა არავინ მეხუთე განცხადება გაკეთდა სახელმწიფო დეპარტამენტში. ამ ყველაფრის უგულებელ ყოფა რა განაცხადია საქართველოს ხელისუფლების? ეს არის განაცხადი, რომ არსებობს დაკვეთა, არსებობს რუსული დაკვეთა. არანაირი წინაპირობა არ არსებობდა, რომ მსგავსი კანონი, კანონპროექტი, რაღაცა მისი საჭიროება რაიმე ყოფილიყო ახსნილი. ეს იყო სრულიად წარმოუდგენელი, ჯერ ესეთში რაღაცა ამორალური სრულიად. ხო, დამამცირებელი მათთვისაც, აღარ ვიცი რაღა შეიძლება იყოს კიდევ მათთვის დამამცირებელი, მაგრამ შარშან მოტყუე, მოგვატყუეს ხო, რომ აღარ შემოიტანდნენ და წელს შემოიტანეს, როგორ ჩანს არის ცხადი დაკვეთა რუსეთის მხრიდან, რომ საქართველო არ გახდეს ევროკავშირის წევრი და ამ ეს პროცესი დროზე არის განსაჩერებელი. ნინო, ასეთი შეკითხვა მაქვს, სტუდენტობა, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, აქტივისტები, რომელიც დიდი ხანია დადიან აქციებზე და მონაწილეობენ ყველა პროტესტში, რაც უკავშირდება რუსეთისკენ გეზის აღებას, პოლიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები, არ ვიცი, ბევრი ჯგუფი, რა ტიპის მოქმედებაა საჭირო, რომ ყველა თავისი ფუნქცია იპოვოს და ძალიან რაციონალურადაც წარიმართოს. ემოციურია ეს ყველაფერი, მაგრამ რაციონალური მოქმედებაც საჭიროა, იმიტომ რომ მეორე მხარეს დგას მარტო ხელისუფლება, რომელიც ძალიან საშიშ ნაბიჯებს დგამს საქართველოს დასავლეთიდან ჩამოსაცილებლად. ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი და ეს ძალიან კარგად იციან რუსებმა, რუსეთის სპეცსამსახურებმა, რომლებმაც ჩამოიტანეს ეს პროექტი საქართველოში და ეხლა ახორციელებინებენ საკუთარი გავლენის, არ ვიცი, მქონე ადამიანებს აი ამ პარლამენტში. სამარცხვინო რამ გჭირს, წარმოუდგენელი და უნდათ რომ ემოციისაგანაც დაგვხალონ, იცით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, არ ვიცი, არ ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი, რომ ის რაღაც 21 წლის მდგომარეობა ჩვენს თვალწინ, აი ესეთ დროს, როდესაც ყველაზე ახლოს თითქმის ევროპაში, ევროპის ნაწილი ვართ უკვე გამხდარი, ხო? აი ესე მოხდებოდა საქართველოს მიყიდვა რუსეთზე. ეს როგორ შეიძლება ემოციის გარეშე ამ ყველაფერს უძღვება, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა არის საჭირო სიმკის, ემიტომ რომ წელს სპეციალურად არის ისე დაგეგმილი ამ კანონის მიღება, რომ გამოფიტოს ადამიანები, ემოციისგან გამოკვიტოს, ენერგიისგან გამოკვიტოს და დროში გაწელილი იქნება ალბათ ეს პროცესი. ამიტომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია რა, რომ ვიყოთ, არ დავიღალოთ, რამდენჯერაც საჭირო იქნება, იმდენჯერ დავდგეთ აქ. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლების, ეს იქნება ექიმები, კულტურის სფეროს წარმომადგენლების, სტუდენტები, მასწავლებლები, სპორტსმენები, ყველამ უნდა გაიაზროს კარგად, რომ მათი დასაცავიც არის ეს ქვეყანა, არა მხოლოდ ამ მყოფი ხალხის ან კონკრეტული ჯგუფის, არამედ ყველა შეეხება ეს კანონი, ყველა შეიძლება უფრო მეტად მათ შეეხოთ, ვიდრე იმ ადამიანებს, რომლის დასანადგურებლად შემოვიდა ეს კანონი იმ ინდივიდების. ამიტომ მობილიზაცია და იმდენხანს დგომა რამდენიც იქნება საჭირო. ეს არის ეს ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულება, ამაზე დიდი, არ ვიცი, საქმე და ვალდებულება დღეს ჩვენ არ გვაქვს. მინდა როგორც ყოველ სახალხო დამცველს მინდა ვკითხოთ, აი ეს ინფორმაცია მოგვაწოდეს, რომ სპეციალური ეკიპირებით გამოჩნდნენ უკვე პარლამენტიდან, სპეციალური ეკიპირებით უკვე გამოჩნდნენ პარლამენტთან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააცხადა დღეს მორიგი განცხადება იმის შესახებ, რომ შესასრულებლის ბლოკირება არის აკრძალული და შესაბამისად იმოქმედებს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო. აი რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქართველოში? ნახეთ უკვე დაკავებები დღეს რამდენჯერმე დაიძაბა ვითარება პარლამენტის გამოსასვლელთან, სადაც
როგორც ჩანს სახელმწიფო ხელისუფლების დაკვეთა რომ უზრუნველყოს პოლიცია ოპორტუნი გამოსვლა იმ დეპუტატების ვინც ხარს უჭერს რუსულ კარს. ისევე როგორც ჩარშან წლევანდელი აქციებიც არის აბსოლუტურად მშვიდობიანი. Კიდევ ერთხელ ცალკეული ინციდენტები თუ კი იქნება არა აქვს მნიშვნელობა. ეს არანაირ ლეგიტიმაციას არ აძლევს არც ერთი კანონით, არც ერთი სტანდარტით, ადამიანის უფლებების სტანდარტით პოლიციას რომ დაშალოს კლიენტ მშვიდობიანი აქცია. ეს ესე თქვა ადამიანის უფლებები შეკრების გამოხატვის უფლება იყო დარღვეული შარშან იმიტომ რომ რამდენჯერმე მშვიდობიანი აქცია ძალის გადამეტებით დაშალეს პოლიციელებმა ამიტომ ეს იქნება უკანონო რა თქმა უნდა თუმცა რაღა უკანონობა ხალხო ქვეყანას ყიდიან ჩვენ თვალწინ აი რუსეთზე აყი თვითონ გაყიდეს უკვე როგორც ჩანს ფული აქვს აღებული და ეხლა აფორმებენ ოფიციალურად არ ვიცი რაზე მანერად ვილაპარაკო მაღალ მატერიებზე და რაღაცა საერთაშორისო სტანდარტებზე როდესაც აი ეს ხდება ნინო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება წაუკითხეთ ცოტა ხნის წინ ჩვენს მაყურებელს შეიძლება უკვე ნახეთ მაგრამ თუ არ გინახავთ გეტყვით შარლ მიშელის განცხადება დიახ შარლ მიშელის განცხადება რომელმაც თქვა რომ ეს არ შეესაბამება საქართველოს ტრაექტორიას ეს კანონი რას გაჩვენებ დასავლელი პარტნიორების ასეთი მკაფიო და მწვავე განცხადებები ეს შარლ მიშელი კიდევ ერთხელ მაყურებელს რომ აუცილებლად არის ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ანუ ევროპის კავშირის წევრი ქვეყნების საბჭოს თავმჯდომარეა ეს არის საბჭო რომელიც იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას სტატუსის მინიჭებაზე მოლაპარაკების დაწყებაზე ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ რომ აი ევროკავშირის წევრი ქვეყნები დაგვერწმუნებინა რომ საქართველოს მინიჭებოდა სტატუსი და ქართველ ხალხს მიანიჭა და აი ამ განცხადებით შარლ მიშელი ამას ამბობს ზუსტად რომ ქართველ ხალხს მივანიჭეთ სტატუსიო და ეს კანონიო თქვენ ამ კანონითო ვეღარ გააგრძელებთ დიდი მადლობა ნინო ძალიან დიდი მადლობა